დავრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად, სიამუნებით წარმოგიდგენთ სტუმარს. ამერიკაში მცხოვრები ქართველი მომღერალი მარიამ ჩუბინიძე გვესტუმრა. მარიამ, დილამშტობი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. Ვიდრე შემოქმედებაზე ვისაუბრებთ, ამერიკაში დაიბადე, ცხოვრობ ნიუ-იორკში და იქ სწავლობ შესაბამისად. Ik mgheri, შემოქმედებითაც იქ საქმიანობით მარტივად. Da, mai s-a interesat, ეს კარგად საუბრობ ქართულად. Მშობლებმა გასწავლეს თუ თქვა კიდევ მე როგორც ვთქვი 6 წელი ქართულ ცეკვაზე დადიოდი და ქართულ ბავშვებთან ურთიერთობამაც ბევრი მოგცა. Შენ შესახებ მოგვიყევი მოკლედ. Თა, ჩემი პირველი ენა იყო ქართული, მაგრამ ახლა სკოლა რო დავიწყე, ბაღის სკოლა, ინგლისური ვისწავლა ისე, მაგრამ მერე დავიწყე ქართულ ცეკვაზე 2006-ში და დავიწყე ურთიერთობა უფრო ქართველებთან, მაგრამ ყოველთვის მქონდა სურვილი, რომ ქართველი ვიყო. Აი პატარა ის თოჯი რა მქონდა, აი ქართულს რო ცეკვავდა ის ქალი, არ ვიცი რა ქვია. Მაგრამ ეგ მქონდა ბავშვი. ხო, ეგ მქონდა და მეთქი ახლა მეც მინდა გავხდო და 2006-ში ეგრე შემასრულდა. Და მერე დავიწყე სიმღერის გაკვეთილებზე, მე მგონი ერთი წლის მერე. Da, ახლა მღერი ვარ თამერიკო დავითაშვილთან ნიუ-იორკში და ვცდილობ რომ საქართველოს ვილაპარაკო რომ არ დამავისყოს ჩემი ენა. Აი, სამწუხაროდ, იმიტომ რომ ბევრია წასული ქვეყნიდან, იქ ბევრი ქართველები არიან და გარკვეულად ურთიერთობა გაქვს, ხო? ჩემ უნივერსიტეტშიც თან სამი ქართველი არის და მაგათთან ვცდილობ რომ საქართველოს ვილაპარაკოთ ერთად რო ვართ, მაგრამ ხანდახან არ გამოგვდის. ხო, მაგრამ ეხლა არაფერი არ გეტყობა შენ რომ დავუშვათ ამერიკაში ცხოვრობ და დიდი მადლობა. ეგ მომწონს ძალიან კარგად საუბრობ. Austrian University ქვია, ბიზნეს იურიდულობაზე და მარკეტინგზე. განსხვავებული აბსოლუტურად სიმღერიდან, მაგრამ პარალელურად აქვს. იცი როგორა, აი ჩვენთან იურიდულობა არის ძალიან სხვადასხვა ის მიმართულება. მიმართულება, დიახ და მინდა გავხდე აი მსახიობების ადვოკატი, ან მუსიკოების, ან სპორტსმენების. აა, გასაგები რა კარგია. მინდა რომ მაინც და აქაც რომ იყოს, რაღაც არ გვაქვს. კარგი იქნებოდა ეგეთი რო ყავდი ჩვენი უკვე. ძალიან მინდა რომ დავრჩა აი მუსიკის მხრებით და ეს მოდი პირობა და შე რო გახდე მსახიობების სიური, ქართულ მსახიობებსაც დაგვიცა მე. აუცილებლად. შეთანხმება დადებული, რაღაც ამეთერს ამოვიღებ მე განახებით. სიმღერა შეიძლება როდის დაიწყე სიმღერა? ბავშვებიდან მღერი ვარ ხა, სანამ კვილებიც ამომივიდა, მაინც მღეროდი, მაგრამ ისე 2009-დან აი მართლა, იმიტომ რომ მე მიიღეს ერთ ჩემ ჰაისკული იყო LaGuardia Arts High School, ქვია Famous სკოლა. Და მან ღეროდი 4 წელი და ქართული სიმღერა დამეწყა, მე მგონი 2009-შიც. ქართულ ჯეოსტარის წარმომადგენლებთან ჩამოსული და შენ იქ მიიღე მონაწილეობა, ხო 4 წელი? 2009-ში გაიმართა. დიახ. ეგ ვიყავი მე. ჰერიო ბიჭები ვიმღერე მან და კიდე ორი ქართველები იყვნენ, ვინც ჩემი მეგობრები არიან. ამერიკაში ცხოვრობ. ხო, არ ყველა ვცხოვრობთ ამერიკაში, მაგრამ ეგენი იქ ჩამოვიდნენ, მარტო მე ვარ დაბადებული მან. გასაგებია, მაგრამ ამ ეტაპზე ამერიკაში არიან. დიახ, და ვიმღერე და მითხრეს რომ ჩამოხო ჯეოსტარის გამო, ჯეოსტარისთვის ის გაუქმეს და ვერ ჩამოვედი, მაგრამ მაგრამ აპირებდი და ყოველშემთხვევაში. აპირებდი, ხო, ძალიან მინდოდა ჩამოსა, აი 6 თვით ალბათ ჩამოვიდოდი, ნახავდი რა გამომივიდოდა. შენ ისა ყოველი ქართული სიმღერა რომელი? აუ ახლა მე ჰერიო ბიჭები ერთ-ერთი. ერთ-ერთი აუცილებლია. სულ ახლა მამაჩემი მოკვდა სიცილიაში. სულ უსმენ რაღაც აი რესტორნების სიმღერები და ისა. ქალაქურ სიმღერებს. ხო, მაგრამ ეს ერთ-ერთი არის გუნდი დამავიწყა სახელი, რომ აყვავებულას რომ ღერიან. ეს ხალხური სიმღერაა. ასე ამბობ, მაგრამ ვიცი ეს. ანუ ხალხური მოგწონს, ხალხური ძალიან. გენატრება ქართული ფესვები და რაღაც ქართული სიმღერები. აი ფესვები ჩემი საკვის ანსამბლის სახელი. ხო, ხო, ლოგიკურია, უფრო აი იმის გაუსი ტიპის ფოლკლორი რაღაც უფრო ეგეთი სიმღერები. ხო, აი ჩემი საუკეთესო ცეკვა ქართულს არის აჭარული და ლაზური, როგორ მიყვარს ეს ეგეთი მუსიკაც. ცეკვას აგზელებ თუ აღარ? არა, ახლა დრო აღარა, მაგრამ წავიდე სკოლაში მანქანით მივდივარ, მე სამსახურიც ამაკი, ინტერნშიპიც ამაკს, ადვოკატი. ხო, აქტიური ცხოვრება ცხოვრობ, როგორც და რამდენი წლის ხარ მარიამ? 19-ის. 19-ის. აი ამერიკაში დაბადებული ბავშვები, გაზრდილები, ახალგაზრდები, აი ესე კარგად საუბრობენ ინგლისურ, ქართულად როგორც ჩვენ საუბრობ. ჩემზე ცოტა უკეთესად, იმიტომ რომ ქართული სკოლებიც აქვს, რომ ეს აი ხატავენ, ხანდუზე. მადლობა. მართლა ვცდილობ რომ იცოდე. არა, ჩვენი რო საუბრობ. ძალიან კარგად საუბრობ. ყოველ შემთხვევაში ასე ჩვენ იძახი რომ იქ გიწევს სულ ამერიკული გარემოში, ამერიკული გამოყოფნა. ვერ შეცდომ არ დაგიშვია ჯერ. ეხლა საახათლოდ ხარ ჩამოსული და ეს ტრადიციულად ხდება ეს ჩამოსული. არ დადეგებზე თუ იშვიათია, როცა ჩამოდიხარ ხოლმე. ზა აიცი რა არის, ბოლოს ჩამოვედი 2 წლის წინ მარტში, არ დადეგებზე 10 დღით. იმის წინ ივლისში 2 კვირი და იმის წინ კიდე like 4 წლის წინ ვიყავი აქ. ეხ პირველად ვარ ჩამოსული 3 კვირით მარტო ჩამოვედი.
Arda de gebi, max, ex-curiani, vimușa ori cu ira, ha, sami cu ira, mi-ți avea sala od de ex. Hai, tu cu geostar și caimar, joi, ce am usulit, o geostar și am amat geneli, asta e peste altceva nebură, bishem zvon, nici dar e geam cu hrani de da. Agar ce este rogor sau cate, sa ca totuși tu gimgeri, adit scena, zi, abad gaux, ho surui. Ar mi-a zis, ar mi-a zis, ar mi-a zis, geostar e agar, ar mi-a zis, ha concursul, bine, ho ara pire, sa dubi. Ar, ai ți rari su cu ei se da, sa și eu, agar, vici, rumina, da, vto, stavlis, iset, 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 și ești liber, albas, să arăți ce am avut video, de aici, bolos, elsvit, ebdi, bolos, arim, conda, conda, sașorul. Sașorul, bam, conda, de aici, conda, da, sunt mașini, stau, la roa, ki, oh, bune, vreau. Te cargă, este de ucnauri, șeket, conda, ki, sau ucnauri, mitoro, rogurc, este America, și gansa, cu trebuit, oh, ina, mi dieru, este au unde, mere, ki, mi șeau, da, șem, de gra. Șen, harik, da, e bade, stau, lob, da, ne-ți arma, da, bulha, șen, ia, se, chestuis, ai șen, se, am, mold, gheg, mi bi, șen, profesii, de gamu, din ari, da, șen, care, de gamu, din ari, a dat cu trip, tu, au și repsa, cartul, s-ar da, ușor, შეიძლება აქ არ ჩამოვიდე. ან ღმერთმა ქნას რომ ისე აყობდა ჩვენი ქვეყანა რომ ამერიკას კარგად 20 აქ ჩამოვიდე სულ მაგრამ აი თუ წარმოგიდგენია რომ რაღაცით დაუკავშირო ან შენ დაგუწევს ახიობები შენ როგორც იურისტმა ან ზოგადად ჩვენ ქვეყანასა ჩვენი პოტენციალი და ნიჭი მოახმარო. Simarsa gîtcha, mîndă săhlim conde, să așa că de la sursă chamoval, ai ce să facem? Ei, adulii, răcind. Adulii, dar. Ce nu știu, dar nu te voi lăsa să iei zin. Câte lume se apie, vedrii America și săhlim cu liș. Da, e gând, ne lis gîtcha, ai chemit oru America și ți-mi pus da, câte lume se mai ai. Ramdeni Khan îți ceobi xom, să cartul. Și Ramdeni Khan scăpă să șoale baro dar ce, roată ce am odi Khan. Zap xoșe șemile, xa samit fi ce am odi, dobra mușaf mende, e greu argam odi, simt oru da vi mușaf. Bolos, ai asamic, uite, tot hitzlis. Ivo, da, asa, ca și ca și cartul, tu nu nahi. Hot hitzlis. Dar rogori, ai rogori, mugă, tu nahi, nisam știu, bolos, cartul, uite, cartul, ara. Cartul, uite, cartul, verge, am di, martot, scals, da, McDonald's. Echa, McDonald's. Echa, McDonald's, arbi, am hinkleb, zic, uite, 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 da, ce e ce e? Nu, ave, tu gai netreba, homo, sa cartul, ruca. Ei, mare, atara sa cartul, New York City, magda. Sami cartul, restorne, si da, du, ar meds, mega, cartul, cartul, planet. Ei, da, America, ele, bits, mim, cost, homo. Ați aruncat ce poți să faci? Ați cartul cultură, America, mega, brăt. Ok. Ce high school și ora, ați international data, ce aveți, ați aruncat sporma, hați apuri, mi-i uitat. Cartul, maximul. Anu, îți ram nekito, e ce din nebaga, acro, da, ușe, ce minds. America, ești măcar la da, America, o situație, și America, care mă face harda, ai cartul lui harda, ușor, ai rost că trebuie în cartul lui harda, pasă, da, ești cartul lui bosa, ulei, tu mai înți, da, America, cartul lui harda. Ara, ara, cartul lui America, el e. Am avut rodiș, am avut de acum, ia, da, mi bade New York, și ara, mai cartul lui var. E greu, am bob. Da, cartul lui Romelia, orice kit trebuie în home, kit trebuie în home. Ara, e ținut, mi-am numit. O, accent, iar gax, metri, ara, ara, hai, cuvit, sa cartul, Georgia, ara. Da, sa cartul ruseti, metri, ruseti, ara, da. Sa cartul, ara, metri, ha, turketa, nahosa, șams, masta. Ce mi-e restaurant, e cu ea, Russian Tea Room. Da, beunic, ce modian, e guț, hoile, vite, sa, rusi, ha, metri, ara, rusi, ara, cartul, da, e give, e sa, metri, give, ara, susha, e na, susha, cultura. Italian, cargi, da, da, simgre, unde șeg bistrul, da, rașeg bistrul, Romut, ha, ce-ți mai apure? Scoate și pe internet, ce-i nahe, ce-i nișe strule bulis, în care vede cartul, la dise, cargat mgări, rog, din englisul, dar nu, orive, ne-a zis, tana, brat, cargat gamă, de sim gara. Chide, scoate, ne-a zis, homar mgări. Am sa operos, opera sunt mgări, ar italia rulat, germanulat, angulat. Ha, mi-a zis, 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 ar vici, ăla peri zan mi-o arsici, da, ar vici. Ce bașo mi-o mi-o arda Broadway, da, musical theater, e gătit arat sa zan mi-o da, e hlad, ca uzardi, ăla peri mi-o arsici, da, ar vici, romeli mi-o da. Jazz is hma arma, ca jazz is vergava, ma arda jazz is zan mi-o arsici. Mara isa iza ima zera, like, halhuri, cartuli, trebuie să șegu sruga, ce inda, ce inima urobli. Și se dă zalia, herio bici, da, logic, ure. Didi si am un obiț, ești că mă gismeți, ce inda, ma urobli, dar să ne vulli, ore, herio bici, mă gismeți, ce inda. Am dat nimet ucita bunda, bici, da, pe rete, și da, Mariam, ce ubini, da, șegi sruga, herio bici, e post, sing pera. Ați cartveli tu ari. Etruis, uit megzavri, gzazeda, sam shoblor rogot upali, ertian kvekanat.
zeta. Gzebi ertmanet kvetaven dacimuli gvaqs shvildebi nu mivatovet ertmanet rotsa ertmanet chirdebi.